Wie lang schwimmst du? Ruassati. Kirin, du da mit dir, aber ich sitze hier, oder ich sitze hier, oder? Vera. Was ist, wie gerade mit dem Gang, da wir was zu mir da rausgekommen? Aha, ein Rettung. Kusch mir auch zu mir. Aui, zira, magari zu mir. Ai, Gimriele. Ich habe gerade eine Panera, da man das noch die zwei Maschine, ich mag die Toma KSN. Da ist schön. Da ist jetzt kurz am Ohr, da Arari Kaya, da kann man mich jetzt nicht so weit da. Da bin ich mit Pamidor über der Gulda, da ist ja Uli aktiviert. Aber da ist kein. Da ist Uli. Unde tot omul comuvite al movite al trise. Da sanam dat scheba zahant, so da gite da vauto. Gushin roa saat ham de vauto evdi. Vana pechbuti da itzga voda. Roa se kalda futi zu tiro metki. Ai, tira. Čo gule bilo imaši vi avira koje mas. Saunaši. Հոտրին դամագրա մարագրիլ դամայինց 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 այս է մոտախեպշի, սկ ազնիակից կեգավորգ է դետա։ Հասե կլախութիրով ավարոշ չալով վիրբիներով էխլա ստադիոնձ է բեղլայում, ինդ տան Արայ ուշավրա մագրատի թամաշես, իս ձելի բային դամայից համատ կամոյի ոյկ չարջումուլ է, որից ալի մողտատու սանի ձելս, իս ինձ ռոգասուլ է, ոյկ եպտել է, նույ խայդարոտ կատ իս ինձ ռոգտարի ուղեսետ խով, մագրամ Սա բիտի էր էտ իմատ չեմ զտելի են արում դուտատրով է գոտտու բիրիքտ մի ուպրով այդ, իմատ ուպրով ունդուտատ։ Հոտա, շև էտի վեիսբուկս է մալ էվի մոգ պետրատա, առասարսյամոնով պոստեմ է ուղտեմոտա, դա ռավարդ ես հաղացատա հապապիչ է բոտակույ խարգարդ։ Երդից ագեպիս կամոն ձալի ամբյուրումը կայի պինած եղկոշ։ Բոլոս մամարդաշույությությությու չավի դա իմը ծաջարի մոշի էվ իրվելի շեմ թոյով արի ոդա արցարավիշար գոլիտքի գավուտանի է, մակ շեմ թովաշի, դա զուստատ մագիտո չավիտա, դա իս մեզ ամե գոլի, մեր պիքրովրով մայինց մոգեպուլեպի ունեն, չվեն եպս մայինց ծագեպուլի կոնդատ, դա պիքրով դիրո կաչերտեպոտա, դե դա սկեպցևի բոլոն գոլիս կատանարոտ եսաց իսմե կարիքա, մա ինձ հոմոգ է բուլիկակ, մե արմով է ծոնդերը, իմատ մխարիտա, ան մեմ կոնդեք է չիկրծնել, այի ծարմոյդի է տեղլամ, խո կամոր բոտն է տեղամ ինդայեց է, ու դա իմաս ամդենի մետրետ չեմ թուալշի իս գունդի ավից ձան աղարսապեխուզի ավիտոտա, դա շեիտլեպա բոլոմ դեմ է գուլշ եմ ատքի վրա սանան չմպիոնատի այն ուղջ եմոտա, թուրք է միստպիս։ Մար այս է ու այլովոս զուրշի ջտ դանա չագարտո
დარწმუნებული ვარ ყველაზე ცუდ მდგომარეობაში მან არც ერთი ჩვენგანი არ იყო იყო მეკარე და საერთოდ არ მგონია რომ გუშინდელი თამაში მათთვის იყო დამარცხება ძალიან მაგრად ითამაშეს არ არიან თურქები ხელწამოსაკრავი გუნდი და საკმაოდ კარგად გაართვეს თავი არაუშავ რა მოხდა რა ჰაწაგეს და რაღაცა უნდაზე დუარო ძალიან მაგრად ითამაშეს კვარაცხელიას უდაბლადად ეგდო ვერ გავიგე ციკდა ბუწავო იღებდა იქ ვარდებოდა იქ წეღებდა იქ ვარდებოდა ადოდა ყავა ვერ ვიწოდები იმიტომ რომ გაფუჭდა რა დაიჭდა ეს მეტყვი და ალბათ 22-ში 23-ში 24 წელს უკვე ჩვენ წავიდეთ თბილისში. კაბა მინდა ვიყიდო რამე, თუ ვიყიდე არ ვიცი. და ვიყიდე. ა მოიცადე. დაგეთადე. სასას ბანკა მაქვს ის დაბარე ნალექენი პავარა გენხია არ დამილევია ბოლოს თურქეთში დავლიეთ ეს ჩოკლი ბანკაში ამისივე ბანკა მაქვს სადაც ის ჯაკობსის პატარა ბანკი ხოდა შაქარს არ ვიყრი ამ პატარა შენიბე ჩავდი ზოგი წყალი რამდენი და მისხია ღმერთო ჩემ ნალექი ყავას ესე უასხა უფრო მეტი კაფე აქვს სალმაციების გაკეთებული ეს კარეთ მინდა ყავის თალიო, მაგრამ იმდე ისეთი მაგარი მზე არის. ფაქტიურად აი როშატკაზე რომ ყავილებთან რო დახდებით, საღამომდე ვერ შეხდებით. და ხო ვერ მაინც ვერ ჩამოვაფარი აქეთ ხარეს რომ მინდოდ. აი მე. პირდამე. ალბათ მეtilde, მაგრამ ესენ ისე დასიებული მაქვს და იქნება მოყვება რომ კარგად ვერ ვიცინებდი ამ დღეების მანძილზე ეს. ამისთვის ყველაზე კარგია უნდა გააკეთო გვირილის ნაყენი ან რომელიმე დამამშვიდებელი მცენარის იგი არ აქვს მნიშვნელობა და გაყინო და ის კუბიკები წაისვა მე ეხა ჰაიმორიტი არ უნდა დაიმართო უბრალოდ ხანდახან რა გოგო მოდი ჩემთან ძალიან მაგრად გასდის ბეწვი ზანთრის ბეწვი ეს არის ორ რამეზე მიუთითებს. ერთი რო ხო იცვლის ზამთრის ბეწვს და ყველა ვარიანტში გამოსა ეს არის სავარცხელი უნდა უყიდო და უკვარცხო გავუსუფთავო და მეორე ყველაზე 99% რო ეგ არის არის ჭია. და ჭიაზე უნდა დავამუშავო და ეგეც უნდა ვიყიდო 24-ში და 5-ში წავალ. ნახე და მაგარი კაფია. ფუნირალური დილას ვაუდექი სანამ ყავის მოსადუღებლად ჩამოვიდოდი შევედი Facebook-ზე და ვნახე ერთ-ერთი ვიღაცა იქ გერმანიაში რო იყო რა ფეხბურთ სტადიონზე ჯერ ხო რა აჩუბებდათ და ხო ის ერთმანეთს შეთამაშეთ მაყურებლები ხო და ქართველი ბიჭი იღებდა და ტრიბუნებს შორის დადიოდა რა და იღებდა ნაგავს და ზუსტად იგივე საკეთებდა რაც მე გუშინ შეგავაკეთე.
და იმის წინ შედარება ქართველებისა და თურქების გერმანიაში. აჩვენა თურქების სტადიონი, ტრიბუნები, რომლებიც იყო ასუფთავდნენ, მაგრამ რა შედარება ახლო ქართულ ტრიბუნაზე რაც ახდებოდა. ჩანგლები და ერთჯერადი თეფშები რა ჭამეს. რთულად იყვნენ იქ. ვისაღორე იყო რა. და სიცხვილეა ეს ბიჭებო და ქართველები ვართ, რას დაამგვანე სიცხვილეო. მცხვენია და დავდივართ რამდენიმე ბიჭი და ვალაგებთ სტადიონს სანამ წავართ. გუშინ დაიწერა კომენტარი მაგ თემასთან დაკავშირებით, რა ვიცი, თქვენის კონცერტის და ყურების და კულტურის რაღაცა ეგეთ შეშევატარე და ვითომ გვეშველება რამეო? არაფერი. არაფერი არ გვეშველება, როდესაც ისევ მაზრზე ვართ, რომ მე რა დავაგდო და მაინც სხვა აიღებს, მაგ მე რა დავაბინძურო, ჩემი არ არის, მაინც სხვა აიღებს, სხვა დაალაგებს, მე რა დავალაგო, აი მაგ გაგებით სანამ ვიქნებით, არაფერი არ გვეშველება. არადა რა ძალიან მარტივია, რომ შინივე ნაგავი აიღო და წაიღო. ჩაგდო ბუნკერში, სახლში, სახლში ვარ გეუბნოთ, აი. ერთადერთი რასაც ვერ ვიფრაციონდან არის შაქარი და გაზიანი სასმელი, რომელიც ძალიან ცუდია. და გუშინ ფიქრობდი ესეთ რაღაცას. აი ვიღაცა რომ რაღაცას პირობას მოგცემს და არ შეასრულებს, როგორი ცუდია, ხო? რაღაცას რო გეტყვიან, რაღაცას შეკპირდებიან და არ შეასრულებს. რამდენად ცუდია, რამდენად ცუდად იმოქმედებს ჩვენზე და როგორ ცუდი სახელი ექნება იმას ჩვენგან. პირობას არასრულებს. ხო ფიქრობდი, რამდენჯერ ვუღალატე საკუთარ თავს? ბევრჯერ. აი ამ ხარ. რამდენჯერ თქვი, რომ ვსიო თქო რა, ანუ სო როგორ ახლა არც დიეტაზე და უბრალოდ ნორმალური დოზით ჭამა. ხო შეიძლება ახლა 10 ნაჭირი ყურშო ჭამდი, შეჭამო 2 და მთლიან ხაჭა ყურშო ჭამდი, შეჭამო 1 ნაჭირი. და დიდი თინჩობა, მაინც ხო შეჭამ, მაინც ხო გაიგებ გემოს, მაინც რო გეწონება გესიამოვნება, მაგრამ ხო არ არის აუცილებელი გასკრა. აი მაგ პირობას ვთქვი, რომ უსრულებს საკუთარ თავს. აი, იცი როგორ ვარ ხოლმე. რაც 1-2 დღე გაქვაჭავ და ბედნიერი ვარ, ვიცი, დავიკელი 20 კილო. ორ დღე. მე მესამე დღეს საკუთარ თავს ვეუბნე. ერთი მე მეუბნება. აჭამო. აჭამო. მეორე ჭამე კაც. ორი დღე ისე გამოილასტე. ამ უჭმელობით ისე გავბედურდი, რას ქვი აჭამო. ჭამე. მე იმას უჭერებ. ჭამო რო არ დავსუსტდე მთლად. აი. თქვენთან ერთად რამდენჯერ დავდი პირობა, მაგრამ მაინც მიუხედავად იმისა, ვერ მიწონები და არ ვიცი რამდენი კილო ვარ და ძალიან იმედი მაქვს, რომ გათი გამოდის და სიარულში და ხანმა ალთას რო ვალა ხან ბალთას, ცოტა მაინც მოქმედ ამ მოძრაობამ და იქნებ 1 კილო მომაკლდა. ხო და განაძნელია, რომ აი მაგალითად ვერ ვამბობ უარს ნაყინზე, ვერ ვამბობ რა ვქნა. მაგრამ აი ხავ ვიღაცა მომცეს ნაყინი, ჩავდებ საყინულო შევიდახა. მე ახლა ის არ მომასვენებს, რომ საყინულოში ნაყინი მიდიო. ამიტომ უნდა გავყო და დაურიგო სამივე. ვეცდები ამოვიღო შაქარი, სულად არ შეიძლება სულად შაქრის ამოღება, მე ვერ გავქვიჩო. მაგრამ აი ამ პატარა ჩიქით შემიძლია დავდიო ყავა უშაქროთ. ანუ შეიძლება. მაგრამ აი ნალექოს უშაქროთ ვერ დავლევ. ეს ნალექი კიდე შეიძლება. მას თავისი რაღაცა გემო აქვს, აი
ნალექო ყავა უშაქროდ უნდა დალიო, უფრო ნალექენი ყავა უშაქროდ უნდა დალიო, რომ გემო გაიგოდა. რაღაც მომენტში ვფიქრობ, რომ მართალი ეგ. რომ არ მეჩხალება უბრალო. მაგრამ აი მეორე სვერა. ხოდა. აბა მაინტერესებს. თუ 1, 2 და 3 დღე გავწელი, რომ არ ჭამე ნაყინი და გაზიანი არ დავლიე, რა მოხდა მე? ეგ არის რა. ჩვენ თავს არაცოდ პატივს. მე კონკრეტულად. ხო, ნინოს მინა გაუკეთო თმა. აი რაღაცებით რომ მოვიტანე. ტემუდა რომ გამოვიწი. ხოდა. ჯერ ხოლმე დავაყენე საშველი, იქნებ დღეს გავაკეთო. და ველოდები YouTube-დან რომ ჩამერიცხება. დაახლოებით 22-დან 24-მდე იცხება ხოლმე ყველასთან. ვისაც აქვს ლიმიტი გადალახული. აი, ამ თვეში არაგონებდა ფიზიკურად არა ვარ YouTube-ს. ამ თვეში როგორ ანუ ამ თვისა ირიცხება მომავალთვის, ანუ ისინი. ხოდა თუ ჩარო ჩამერიცხებე ხამ თვეში, ნუ პირველი უნდა გადავიხადო ვარდოსი 5 გადახდა ამაკ. და ზუსტად ისე მიწევს მორჩენა რომ იქნებ. გამოვიტანო კამერა მე, ისაც მინდა. ხო, ის ჩიპიც უნდა ვიყიდო, იმას ჩიპი არა აქვს, ოდე იმ კამერას. მომწებდა რომ გამოვიწე და არ ვიცი როგორ იღებს და არ ვიცი რანაირად. ხო და უნდა გამოვიწე რომ მინდა გამოვიწე რომ მაღალი შტატი სელფის ჯოკი იქნება წოდებული, რაღაც კუფი, კუფი. ა, უნდა ყოფილი. მაალი ქალოითა. ხოდა. ეგ ის ლარიანი შორტია? ხო, ნიერი. ანუ რა თმინდა იცით? გადასაღებად. დროს მე ვემიყით. მაგრამ რომ გადავიღო რა ცოტა. აუ, იცი რამდენჯერ აუ დოტში ხანო დომებია რომ აი მაგალითად ეხლაც რაღაცა კლიპს რო აკეთებთ აკეთებდნენ უფრო სწორად და ვერ დროის ქოლობის გამო რაღაცა ვერ გამოვიდა ცეკვიდან დონი კონდათ მაგრამ ბოლო მომენტში გაუმტყუნდათ რა და ერთადერთი რაც იმ მომენტში ძალიან მაგარი იყო იყო სელფის ჯოხი რომ მაღლიდან კადრები გადაგვიყო, მაგრამ არ გქონდა. მე ვცადოთ იმ თვის ამაგრებით თვის გაკეთება. აი, ახლა აი ჩასახვევები ვარ ახლა. ხო, და აი თუნდაც კონცერტზე მაგალითად რომ ვიტანჯები ხო ისე რომ გიჭირო ინო მაღლაცაცე და ვიღაცები რომ დადიან, წინ და უკან რომ გადიგამოდიან, აი მაგის გამო ძალიან კაია მაღლა რო აწი. მაღლა ისეთი აწეული ჯოხი, ან თუნდაც დადგა ფეხებიც აქ იმას და გუშინ ნახე, წინაზე ფასთან კლებით იყო 20 რაღაცა ლარათი იყო. 2 მეტრა და 10-ზე წარმოიდგინეთ ყველაზე მაღალი. ჰაშტატივია თან სელფის ჯოხი. და ჩავაგდე კალათარში. რომეთქი იყოს რომ არ დავკარგო. და ისა გუშინ ნახე და ფასდაკლება დამთავრდა 60 რაღაცა ლარი ეწერა. ხო და ვფიქრობ რომ მარტო ეგ გამოიწერო. არ ვიცი, იქნებიყოს ფასდაკლება და იცი იქამდე კიდე დრო. აუ ძალიან ის საყვარელი სიმნახე გულსა კიდები ჩემს მშვილებისთვის შეუკვეთე, არ შემიკვეთე ეძერ კალათაში მიმოგზანე. საყვარელი ხო კიდე და დიდები გამოდგა და არ მომეწონა. ბავშვებისთვის არ მომეწონა. ხოდა არის გულსაკიდები და შევკვეთე იმებით. შეცვალდინა მ და კ. კატო და მარიამი. ვაი, დავგონე და დავცხა. არა ჩანს. ფისუნა. გოგო არ ჩანხა, გოგო.
არა იყო, ნუ არა, არა, არ ბეწვიანია, გავში რა. გავში, გავში. ხა, ვნახოთ ბაჭიები და მეც დავემშვიდობები. პატალა ბაჭიები. აი, იქ ისეა, ამიტომია ესე გადაწეული ერთ ფერსი ორჩანა და აუა, დაანები თავი, არ უნდა აგეწია, მოტყდება, მაგას ჭიგო უნდა რომ გავუკეთო. არა, მივაბა. დაანები თავი, ეგი არა წიო ხოლმე. მე ეს დავკლიფოთ. ვნახე ძიშს. უი, რამდენ ჩამოცვენილა. მაგარი ალუბალი არიცი. სოფიო ყახტია. რავი იყო გოგო. რატო? მე. წინაზე ორი ცალიება ალუჩას დიდები და ჩამოუხი და ქნაჭამი. სავად. დაი ჩამოვიდეს мама და ისე რა. მე ვნახულობ ხოლმე და განახე. არ მინდა კაცო ეგი, არ შეიძლება რომ ნახულობ ხოლმე მე. მე მომიშვი. აი. კაცო მოდი. მოდი გოგო მოდი. არ ეს ყორელია. მე რა ლამაზი ხარ. გამოდი. მე ვერ სიყვარელია. მოიტაც მე ჩემი აი. ეი მე მე მეგონა ჭუჭიანი იყო თურმე. გეშილი, არა უშო რომ წაკაცროს პატ. არა უშო. პატია. დაიცა ვერ გავაჩერე რომ გადაგიგულა ლამაზთავები გაგდები. უყურეთ რა საშვება. ოი მე რა საშვება. დარბის გიჟივით. ბალახი გამო ბალახი. კამხარი. კუთხური. ტოლოიჩი. მე რას ყარელი ხარ? მოტრი, პერო გადავარდი. მოტრიალდი ორი თვით. აი, ეს ჩემი. რაღაც ჩემია. დადა. მოიყვა რა, მე დამჭირეს. კარგად დაიჭირე, გადმოგივარდ. ჩეკო თავი. Ну, спасибо.